ჩვენ კლუბებს ჩავატარეთ ტრენინგები. კარგია, ცუდია, მასწავლებლის ეს რაუნდად მუდმივად იყოს საუბარი იმაზე, რომ ძალიან ხშირად მასწავლებელს დრო არა. იმისათვის რომ იმუშაოს თავისი კვალიფიკაციის გამო. ზუსტად ამის გამო გავაკეთეთ სახლი ისეთი, რომელიც იქნება კომფორტული. მაგალითად, ხავს შვილი ან შვილები და უჭირს დატოვება ამ ბავშვების სახლში. ზუსტად ამიტომ გავაკეთეთ ეს ბავშვის ოთახი, სადაც ყველა პედაგოგი, რომელიც მოვა კვალიფიკაციის სამაგრების კურსებზე ტრენინგებზე, თავის შვილებს არ ძიძებთან დატოვებს. ბავშვებს აქვთ Xbox-ი, კომპიუტერები, სათამაშოები და ისინი საკმაოდ კარგად გაატარებენ დროს იმისათვის, რომ მასწავლებელი, როდესაც ტრენინგზე არის, როდესაც მუშაობს რეალურად, როდესაც თავის კვალიფიკაციას ამოვნებს, არ უნდა ფიქრობდეს იმაზე, ვისთან დატოვა ბავშვი, რამე ბავშვს პრობლემა ხო არა აქვს და რამე ხო არ ჭირდება და აქ დარჩებიან ბავშვები. ადმინისტრატორს აქვს ინფორმაცია იმ ტრენინგებზე, რომელიც სტარტდება 10 საათიდან დილიდან 10 საათს აღამოდი. არის გაწერილი 12 საათიანი გრაფიკი მუშაობის ცენტრის. დანარჩენი 12 საათი არის იმისათვის, რომ მასწავლებელმა გამოიყენოს ყველა ის შესაძლებლობა, რომ სამ საათს აქვს თვითონ. აქ აქვს უნიკალური ლაბორატორიები, უნიკალური ბიბლიოთეკა და IT ცენტრი. ანუ სახლი იქნება ღია 24 საათის განმავლობაში, 10-დან დილიდან 10 საღამოს 12 საათის განმავლობაში იქნება დაგეგმილი ტრენინგები. ანუ ამას ჩვენ ეძახით პროაქტიულად ჩვენ გეგმავთ და დანარჩენი 12 საათი რეაქტიულ პოლიტიკაში იქნება ჩართული, როდესაც მასწავლებელი თავისი სურვილიდან გამომდინარე გამოიყენებს ამ უნიკალურ შესაძლებლობებს. ეს ბატონი არის უნიკალური ლაბორატორია, სადაც არის კონცენტრირებული ყველაზე თანამედროვე აპარატურა და ფიზიკაში ასე. ამის ფასი არის დაახლოებით 9 მილიონი ლარი, რომელიც ქართულ ბიზნესმენმა ეს ლაბორატორია გამოიცა, რომელიც ასე მუშაობს გერმანიაში და მოუპირას ტოტალურად ამ მასშტაბებში გერმანიაში გადამზადნენ თუ როგორ გამოიყენონ ეს ლაბორატორია. აქ არის ოპტიკის, მექანიკის და სხვადასხვა ფიზიკის დარგებისთვის საკუთრივი ლაბორატორია, რომელიც ანალოგი საქართველოს არის. უმაღლეს სასწავლებლებსაც არ აქვს. ეს იქნება როგორც ექსელენტ ცენტრი, ან აქ მოიყვა როგორც ბავშვებს, ასევე მიგვინოს პედაგოგები გადამზადებული. ორი გაკითხვა: მასწავლებელი მექანიკას რო ასწავლის ბავშვს, თვითონ რო ეხება ამას, თვითონ რო შეუძლია ცდების ჩატარება, თვითონ. იგივე ბავშვებისთვის, აქ იქნება გაწერილი ბავშვებისთვისაც, ცალკე საათი, როდესაც მასწავლებელი მოიყვანს და კონკრეტულად ყველაზე ნიჭიერ ბავშვებს აჩვენებს თუ როგორ მუშაობს და აი გერმანიიდან პროფესორები არიან, რომელიც ჯერ აქ გადაამზადებენ ჩვენ ხალხს და მერე წაიყვანენ. გერმანიაში 400 სკოლას საქართველოში აქვს ესეთი ლაბორატორია: ბიოლოგია, ქიმია, ფიზიკა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებლებს დავეხმაროთ მომზადებაში, თუ როგორ გამოიყენონ ეს ლაბორატორია. ესედაც სტარდება ეს ტრენინგები, მაგრამ ეხლა უფრო გახდება უფრო ინტენსიური და რაც უფრო ხშირად გამოიყენებენ ამ ლაბორატორიის სასწავლო პროცესში, ბავშვებისთვის იქნება საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გუშინ პრეზიდენტმა საღამოს გაახსნა და უფრო დიდი სტარდება ტრენინგებს იმისათვის, რომ რაღაც შეიძლება ბიოლოგიის პედაგოგს დავეხმაროთ ამ მოწყობილების განმანათლებლობაში. როდესაც მე ვსაუბრობდი რეაქტიულ პოლიტიკაზე ამ სახლის, ზუსტად ამას გულისხმობ, როდესაც მასწავლებელს აქვს სურვილი, რომ ინტერნეტით მოძებნოს კონკრეტული ინფორმაცია, როდესაც მასწავლებელს აქვს სურვილი, რომ წაიკითხოს ახალი სიახლეები, რაც არის გამოსული პედაგოგიკაში, ყოველთვის შეუძლია მოგზანდეს აქ ბიბლიოთეკაში, აიღოს წიგნები, ან გამოიყენოს ინტერნეტით შესაძლებლობები და ამ კაფეში, რომელიც არის აქტორი კაფე არის, დაისვენოს, იმიტომ რომ ტრენინგი მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე დასვენების შესაძლებლობა ყველა პედაგოგს აქვს. ეს არის მათთვის განკუთვნილი კაფეები, სადაც შეუძლებელია დაისვენებენ, წაიკითხონ, რომ მაქსიმალურად კომფორტულად იგზონ თავი. მე აუცილებელი გამას რომ გავაცნო შოვას, ძველ სკოლაში მას აუცილებელია, მან არ იცის მისთვის მასწავლებლის სახლი ძალიან დიდ როლს შეასრულებს მასწავლეთა პროფესიულ განვითარებაში. აქ ყოველდღიურად 300-მდე პედაგოგი გადამზადდება, მათ ტრენინგები ჩაუტარდებათ. გარდა ტრენინგების, აქ იქნება მუდმივად სემინარები, კონფერენციები, შეხვედრები თვითონ პედაგოგების, გაუზიარებენ ისინი ერთმანეთთან გამოცდილებას, ჩვენ გეგმავთ უცხოელ პედაგოგების მოწვევას და ასე შემდეგ. მოკლედ აქ იქნება ის გარემო, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენს მასწავლებლებს. მე დღეს მომეცა შესაძლებლობა პირველად მინახა დამთავრებული ეს სახლი და მეკითხა, რომ არის შესანიშნავი კომპლექსი. განათლების რეფორმა ვერ იქნება წარმატებული, თუ არ ექნა უწყვეტი განვითარების შესაძლებლობა მასწავლებელს. ეს სახლი იძლევა ასეთ შესაძლებლობას სრულფასოვნად, იმიტომ რომ აქ არის შესანიშნავი ლაბორატორიები, ძალიან კარგი ბიბლიოთეკა, ძალიან კარგი კადრები არის.
და შესაძლებლობას იძლევა რომ უცხოეთ რეჟიმში ჩატარდეს ძალიან ბევრი ტრენინგი, რომელიც ჩვენს სკოლებს, შემასწავლებლებს და საგულიანდელებს, ჩვენს მოსწავლეებს გამოიწვია.